თბილისის მერმა 121 საბავშვო ბაღში კვიპაროსის ჯიშის ხეები დარგო. დავით ნარმანიასთან გამწვანების აქციაში გამწვანების სამსახურიც ჩაერთო. სეზონური ღონისძიების ფარგლებში 121 საბავშვო ბაღში 150 ხე დაირგო. მერის განცხადებით შემოდგომაზე თბილისის შემოგარენსა და ცენტრალურ უბნებში 80 ხე მცენარის დარგვა იგეგმება. ახალაშენებული საბავშვო ბაღის ტერიტორიაზე ჩვენ დღეს პატარებთან ერთად დავრგეთ ხეები, ჯამში 160 ხე დაირგო. მნიშვნელოვანია პატარების ჩართულობა, ვინაიდან ისინი უყურებენ და სწავლობენ თვითონ როგორ მიმდინარეობს გამწვანების ღონისძიებები და თვითონვე იქნებიან შემდეგ დაინტერესებული, რომ ისწავლონ და მოუარონ ჩვენს ქალაქს. ბაღის პერიმეტრზე ღობის გასწვრივ დარგეთ ვერტიკალური კვიპაროსები, აი ესეთი ხეები, მარადმწვანე მცენარე, რომელიც ძალიან კარგად ეგუება თბილისის გარემოს, ჩვენთვის არის ასევე ძალიან პრიორიტეტული სასწავლო დაწესებულებების ეზოში მოხდეს გამწვანება და რაც მთავარია, ამ პროცესში ჩაერთონ მოსწავლეები, სტუდენტები, ბაღის ბავშვები.